ანა მოგესალმებით და მოგესალმებით მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საინტერესოა ჩვენ პირველი კითხვა მინდა დაგისვა სანამ უშუალოდ ბავშვებზე და ბავშვთა უფლებებზე ვისაუბრებთ ჩვენ ნახეთ კვლევაში ესეთი სტატისტიკა რომ მაგალითად 2015 წელს ადამიანები უფრო თვლიდნენ თავს ღარიბად ვიდრე 2017 წელს თვლიან ღარიბად და ეს არის გამოწვეული იქიდან რომ მათ შემოსავლები უფრო მეტი აქვთ ანუ რეალური ზდის შემოსავლების რეალური ზდით არის განპირობებული აი როგორ შეიძლება ვთქვათ ისე რომ მაგალითად რეალურად ყველა გვიჩვენებს რომ ღარიბდება მოსახლეობა მაგრამ სიღარიბის შეგრძნება მოსახლეობას აქვს დაქვეითებული და ისინი ფიქრობენ რომ ისინი უფრო მეტად არ არიან ღარიბები ვიდრე 2015 წელს იყვნენ მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ეკონომიკურ ჭრილში ცოტა გამიჭირდება ამ საკითხის შეფასება, თუმცა ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ფაქტორი შეიძლება იყოს ის, რომ შემოსავლის გაზრდასთან ერთად დანახარჯი ზოგადად იზრდება, იმიტომ რომ ფასები გაზრდილი არის, იგივე პროდუქციაზე თუ სხვადასხვა მომსახურებაზე, შესაბამისად, აქედან გამომდინარე შესაძლებელია სიღარიბის დონე იყოს მაღალი, მაგრამ სუბიექტურად თავის შემოსავლიდან გამომდინარე ადამიანი მიიჩნევდეს, რომ ანუ არის ჭარბი შემოსავალი და გასავალი, მათ აფიქრებინებთ, რომ მათ შემოსავალი აქვს და სიღარიბე რეალურად იყო, მაგრამ როგორც კვლევა გვაჩვენებს, ეს არის და უფრო მეტად გაღარიბებულია ქვეყანა, ვიდრე ეს იყო 2015. ანა საინტერესოა ბავშვების საკითხზე რო გადავიდეთ, ძალიან დიდი მნიშვნელობა ახალთაობას ენიჭება, რა თქმა უნდა, ყველა სახელმწიფოში. ჩვენ აქ კვლევაშიც ვკითხულობთ არაერთ სტატისტიკას, რომელიც ბავშვებს შეეხება. ერთ-ერთი ეს არის ზოგად საგანმანათლებლო, ვთქვათ, სისტემაში მიღებული განათლება და სკოლამდელი ასაკის, ვთქვათ, საბავშვო ბაღების არარსებობა, რაც რეალური პრობლემაა. ამ მხრივ რა გამოწვევების წინაშე დგას ქვეყანა? ზოგადად ბავშვების მიერ სახელმწიფოსთვის უნდა იყოს პრიორიტეტი და ეს იქნება ეროვნული კანონმდებლობა თუ საერთაშორისო ცალსახად უთითებს რომ სახელმწიფომ პირველ რიგში ბავშვის საუკეთესო ინტერესთან გამომდინარე უნდა იხელმძღვანელოს ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით. სამწუხაროდ ეს კვლევაც და პრინციპში ამ კვლევის გარეშე ჩვენთვის ისედაც ცნობილი იყო რომ სახელმწიფოსთვის ფაქტობრივად ბავშვი არ არის პრიორიტეტი. ის რომ სკოლამდელი აღზრდის განათლება ეს თქვათ ხელმისაწვდომი არ არის ბავშვებისთვის 14000 ბავშვისთვის ეს ნიშნავს იმას რომ ამ ბავშვების სოციალური განვითარება ნაკლებად აინტერესებს სახელმწიფოს. ეს არის სერიოზული გამოწვევა. კვლევის გარეშე ჩვენ არაერთ გზის აღნიშნავდით რომ ბავშვთა უფლებების დაცვის კუთხით არის საგანგაშო მდგომარეობა სახელმწიფოში და შესაბამისი უწყებები, ვისაც ვალდებულება აქვთ იზრუნონ ბავშვთა უფლებების დაცვაზე, ფაქტობრივად თავიანთ ვალდებულებას არ ასრულებენ. შესაბამისად ამ კვლევამ ჩვენი ვარაუდი უბრალოდ ციფრებით დაადასტურა. ხანამ და ჩვენ სანამ თქვენთან ჩართვას დავიწყებდით, მანამ მიმოვიხილეთ სლაიდების მიხედვით ძირითადი ასპექტები და ერთ-ერთი ძალიან თვალში საცემი სტატისტიკა მოვიკითხეთ. მაგალითად, განათლების მიღების კუთხით 15-18 წლის და 20 წლის ახალგაზრდების კუთხით. დიდარი და ღარიბი ოჯახის წარმომადგენლებს შორის ძალიან დიდი სხვაობაა. კონკრეტულად უფრო თვალსაჩემი არის 20 წლის და ზემოთ ადამიანების, მაგათაც 20 წლის ღარიბი ოჯახის წარმომადგენლები 5% მხოლოდ იღებს განათლებას, ხოლო მდიდარი ოჯახის 77%. საინტერესოა, რა უნდა ქნას სახელმწიფომ, როდესაც ამხელა შეუთავსებლობა პროცენტულად ამხელა სხვაობა, როდესაც ნახეთ რომ 20 წლის ადამიანები 5% მხოლოდ და მხოლოდ იმ ოჯახებისა, რომელიც როგორც აღმოჩნდა კვლევით, უმრავლესობაში არიან სიღარიბის ზღვარს ქვემოთ თუ სიღარიბეში ცხოვრობენ. საინტერესო შეკითხვა არის. პირველ რიგში ამ შემთხვევაში სახელმწიფომ უნდა დასვას კითხვა, რა განაპირობებს იმას, რომ ამ ასაკის ბავშვები ვერ იღებენ განათლებას. ერთის მხრივ საუბარია არასრულ წლებზე, 15-დან 18 წლამდე ბავშვებზე, რომლებიც წესით სკოლაში უნდა სწავლობდნენ, ისინი განათლებას ვერ იღებენ და რა არის ამის მიზეზი? როდესაც განათლებას ვერ იღებს ბავშვი, აქვს თუ არა შესაბამისი რეაგირება, ახდენს თუ არა სკოლა და განათლების და მეცნიერების სამინისტრო, რას აკეთებს ასეთ დროს? მუშაობს თუ არა ასეთ დროს ბავშვებთან სოციალური მომსახურების სააგენტო? და ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ეს ბავშვები არ ვერ სწავლობენ, არის ის, რომ მათ უწევთ ფიზიკურად იშრომონ. ხშირ შემთხვევაში ეს ბავშვები არიან შრომითი ექსპლუატაციის მსხვერპლი და არაერთი შემთხვევა გქონია ამის.
ბავშვები, რომლებსაც უწევთ თავიანთი ოჯახები აჩინონ, ისინი შრომობენ ფიზიკურად და იმდენად დატვირთულები არიან. დიახ, ჩვენ ქალაქში განსაკუთრებით ჩვენი განაცემა უთხრობს ხოლმე, ჩვენ ქალაქში ზაფხულის პერიოდში განსაკუთრებულად ჭარბობს ბავშვთა შრომა, რომელსაც არაერთი გადაცემა მიუძღვენით ჩვენ და საკმაოდ მძიმეა ის კადრები, რომელიც ჩვენ მაყურებელს ვაჩვენებთ და ჩვენი თვალით ხედავთ ყოველდღურად ჩვენს ქალაქში. ასეთ დროს მნიშვნელოვანი არის, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს სათანადო რეაგირება სამწუხაროდ ზოგადად შრომის საკითხი და შრომითი უსაფრთხოება ნაკლებად პრიორიტეტული არის სახელმწიფოში და ეს არც ბავშვებთან მიმართებით არის გამონაკლისი სამწუხაროდ რიგი უწყებების მხრიდან სათანადო რეაგირებას არ აქვს ადგილი. რაც შეეხება 20 წლის ასაკის ბავშვებს, პრინციპში უკვე სრულწლოვან ადამიანებს, მათთანაც ანალოგიური შემთხვევა არის. სახელმწიფო რეალურად მათ კი თავაზობ ფორმალურად უბრალოდ განათლების შესაძლებლობას, მაგრამ ფაქტობრივად ვერ უზრუნველყოფს, რომ ამ ადამიანებმა მიიღონ რაიმე სახის განათლება. ეს არ არის საუბარი უმაღლეს განათლებაზე, თუნდაც პროფესიული განათლება და ესეც სწორედ განპირობებული არის იმით, რომ რეცეპტი არის, თქვენ რას ურჩევდით სახელმწიფოს? რა უნდა მოიმოქმედონ თუნდაც რაიმე პროცენტული მაჩვენებელი, რომ გაუმჯობესებისკენ წავიდეთ და მომავალ წელს გავსი ტიპის კოეფში უფრო სავალალო შედეგი არ ქონდეს? პირველ რიგში ამ შრომითი ურთიერთობების დარეგულირება და განსაკუთრებით ყურადღების გამახვილება ისეთ შემთხვევებში, სადაც ბავშვები არიან შრომითი ექსპლუატაციაში და ამაზე სათანადო რეაგირება. რა თქმა უნდა, სახელმწიფოს პირდაპირ აქვს საერთაშორისო კონვენციით აღებული ვალდებულება, რომ მან უნდა იზრუნოს ოჯახების გაძლიერებაზე, უნდა შეექმნას სათანადო პირობები განსაკუთრებით იმ ოჯახებს, სადაც ბავშვები ცხოვრობენ. ჩვენ ნახეთ, რომ ასეთი ოჯახები განსაკუთრებით ღარიბები არიან. ამიტომ ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო არასრულებს თავის ვალდებულებას. აქ იგულისხმება როგორც მატერიალური გაძლიერება, ასევე სოციალური პროგრამების არსებობა, იმიტომ რომ სხვაგვარად სახელმწიფო ვერ შეძლებს ამ ბავშვების როგორც ფიზიკური უსაფრთხოების დაცვას, ასევე მათ განვითარებას ფიზიკური, სულიერი თუ ფსიქოლოგიური თვალსაზრისით. დიახ, ბოლო კითხვასაც დაგისვათ, ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვაქვს. ერთ-ერთი სტატისტიკა, რომელსაც ჩვენ ამ კვლევაში ვკითხულობთ, ეს არის ბავშვებზე ზრუნვის მაჩვენებელი. აი, ზუსტად თქვენ რომელზედაც ისაუბრეთ, დაახლოებით 11,000 ბავშვი 5 წლამდე ასაკის ბავშვი საქართველოში არასათანადო ზრუნვის პირობებში იმყოფება და შესაძლოა ისინი მეთვალყურეობის ქვეშ 1 საათზე მეტი ხნით დატოვეს ასე შემდეგ. აი, ამ ასაკში რამდენად მნიშვნელოვანია, ვთქვათ, ვის ეკისრება ამ შემთხვევაში პასუხისმგებლობა და რით შეიძლება რომ ეს იყოს განპირობებული და ჩვენ ამით დაგეგმოთ? ალბათ რამდენად მნიშვნელოვანია, ალბათ შეიძლება დავამატოთ ამ ასაკში ბავშვის ზრუნვა ზოგადად რამდენად გასაკობრივი კატეგორია მნიშვნელოვანია. დიახ, კი, ნამდვილად ნებისმიერ ასაკში ბავშვი მნიშვნელოვანი და პრიორიტეტი უნდა იყოს. ეს პუნქტი პირდაპირ კავშირში არის ფიქრობო საბავშვო ბაღების არარსებობასთან, იმიტომ რომ არ არის საკმარისი რაოდენობა შესაბამისად ოჯახი წარეს, რომლებიც დასაქმებული არიან და მათ შემოსავლის ერთადერთი წყარო ეს არის მუდმივი სამსახური. ისინი იძულებული არიან, მათ შორის მცირეწლოვანი შვილები, სხვა არასრულწლოვან ბავშვებს ანდონ ან დატოვონ უყურადღებოდ გარკვეული პერიოდის განმავლობაში. ესეც არის სახელმწიფოს პასუხისმგებლობა, რომ სათანადო რაოდენობით არ არის საბავშვო ბაღები და არ არის რაც თავი ხელმისაწვდომის ყველასათვის. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო ანა თავხელიძე, იურისტი.